გარჯო მეგობრებო, მე ვარ G2G. დღეს გვექნება Case Opening-ის ძალიან მაგარი ვიდეო, იმედი მაქვს, რა თქმა უნდა, თქვენ დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, სანამ ვიდეოს დაუწყებთ, გეტყვით რომ G არის ჩვენი პრომო კოდი, რომელიც არის 30%-იანი. წარმატებებს გისურვებთ მათ, ვინც кейსების გახსნას აპირებთ, ძალიან არ შეუყვეთ, გარისკეთ ის თანხები, რომელიც არ გჭირდებათ და სკინებს, რასაც დააგდებთ, აუცილებლად გამოიტანეთ, ხოლო ვინც кейსებს ახსნით, არც არასდროს გახსნათ, უბრალოდ უყურეთ ვიდეოებს და დაგკვით მასში მოცემული ემოციებით, რომელიც წაგებებს ან მოგებებს ახლავს ხოლმე. იმედი მაქვს რომ დღეს ამ ვიდეოში გვექნება კარგი ასე ვთქვათ სკინების დაგდება. მე ყველანაირად ვეცდები, მაგრამ გაითვალისწინეთ რომ ეს არის რენდომი და ხან წააგებ, ასეთი დებულება არის რა. მოკლედ, ჩემი кейსი რომელიც შექმნილია მაქსიმალურად იმისთვის რომ პლეი სკინები დავაგდო ხოლმე, მაგრამ აი არ ვიცი, სუბანძობები ვარდება ხოლმე. არ ვიცი, ნახოთ. ეხა კარგი ემოთხი დააგდო რა, ფლეი სკინი არის. თუმცა დანები მაინც ნახე ბიჭო, რა პატარა შანსი არის დანის დაგდების რა. არადა დრაგონ ლორი ამოვიღე, ამოვაღებინე, იმიტომ რომ მეთქი დანებიზე გაიზარდოს შანსი, თქო და მაინც არ არის გასდები, საშინელება არის. ოკეი. არა უშოს, ნახოთ რა იქნება და მე მგონი უნდა გავიდეთ ამ кейსიდან 100 და რას დააგდებს. დანა ვერ დავაგდეთ. სხვა кейსები გავხსნათ. მოდი, All in Lightning-ის кейსი გავხსნათ რა. აი ეს ტრაფები. 1. 1 არა 10. შემდეგ 10. ვიდი რა, თავიდანვე დააგდე. Lightning-ს როგორც კი დავაგდებ, ეგრევე დავააპგრეიდებ, გიჟობა აპგრეიდს გავაკეთებ რა. აბა მიდი. სადამდე გაგრძელდება ეს ყველაფერი, ვნახოთ. მაფიას უყურეთ? არ დაგასპოილერებთ, ვისაც არ გინახავთ, აუცილებლად ნახეთ. და ვინც მაფიას უყურეთ და თეუზების ვიდეოს არ უყურეთ, მაგარი ვიდეო გელოდებათ ახალი, რომელიც ჯერ არ დადებულა, მაგრამ G2G და თეუზები დასერჩეთ, ასე არხი, რომელიც არც თუ ისე ახალი არხი არის, მაგრამ ცალკე არხი არის, თეუზების არხი არის და იქ აუცილებლად დატკბებით ის ადამიანები, ვისაც გევასებათ თეუზების ვიდეოები. აბა ვნახოთ. არა. სამწუხაროდ არ واردება არაფერი. კი ბატონო, დააგდო, თუმცა ცოტა ადრე რო დაიგდო, უკეთესი იქნებოდა, მაგრამ აი ეხლა ეს წავიღოთ 2000-იან ავეპეში. არა, ავტოტრონიკიც რა კარგია და ესენი რო, ესენი მევასება რა, ძალიან მევასება, მაგრამ Butterfly. აბა თუ მივა. მივა. გეგმაბი. გეგმაბი გვაქვს. კარგი არის. გეგმაბი. აბა წავით. ეხა მივდივართ გეგმა A-ზე. ჯერ გეგმა აუ ეს $260 ეღირება მაქსიმუმ. 300. კარგი. აბა ეხა 1000-იანში. 1000-იანში კოკურა თუ სკელეტონა. ესეც. ცო, მორჩა ვიდეო. მორჩენილია ეს ვიდეო. ეს რაღა ბიჭო აქ واردება ვაფშე. აა დანის მოიცა $10-იანი кейსია დანის. და არც ერთიდან არ واردებ. აჰა, ერთიდანა დავარდა. მაგრამ 90 ბანცო, ანუ 2-3-დანა უნდა დავარდეს. ეს ძველი кейსი არის, ვიცი ეს кейსი. ნახე. $3 $100-ში. მე კი ახლა უკვე ბევრი მაქვს მოგებული, მაგრამ აა რა ვიცი. მოდი, ქულის кейსები გავხსნათ. აი ასე. ასე გავხსნათ და ამგვარად სტილეტო დოპლერი არის ძალიან კარგი რა. ამებს წავიღო. აქ ამას ამოვაგდებ, მაინც $180-იანი ტრეიდაფი გამოდის. წავიდა. შესანიშნავია, პროფიტი არის. ისე მოვაგრძელოთ. ოპა, დანა კაია. ტრეიდაფი ეს ამოვიღოთ, $160-იანი ტრეიდაფი.
შესანიშნავია. კიდევ რაღაც ეს ტაქტიკა ამართლებს. Ну, ტაქტიკები ცოტა გაზუიადებული არის, იმიტომ რომ ტაქტიკა ამართლებს, მაგრამ აი ახლა მე მგონი აურიეთ ტაქტიკა. ახლა უეჭორი დავაკეთეთ. კი ბატონო, მარა იყოს. შევინახოთ. წავიდა. აბა. კარგია, ეს დოპლერიც კარგია. ჩავაგდოთ და ეს ამოვიღოთ $130. დავაი 300-იანი დაუში. 300-იანი და არა. გავყიდოთ. გავუშვათ აი ასე. ა 79. ლაითნიკი კარგი იქნება და დავაი. რაღაცა გაბაკა ბიჭო. დავაი $127-იან ტრეიდაფი. ეს ორი ცალი ვერ ჩავაგდე. არა, აპგრეიდებში არა, ტრეიდაფებში. 1 2 3. აუ ისე რამდენი ხანია არ გამიკეთებია ტრეიდაფი counter-ში, მაგრამ ბიჭო, ისეთი ძვირი არის კინები, რომ ოპა, ეს შესანიშნავია. აუ, არ ყოფილა ძვირი. მაგრამ ა კარგი სკინები დავაგდეთ. თან დიდი ტრეიდაფი გავაკეთეთ და წავაგეთ. ოკეი. დადადადამ, დადადადამ, დადადადა. სიკიჟის სუნიმ ცებს, კი ბატონო, მაგრამ სად შეიძლება რომ შევიდეთ? თათმანების кейში, მე მგონი სულ ბანძი თათმანები ვარდება. იმიტომ რომ ამ ეპისკალობაზე, აბა იქით გადადი. აი ეს კარგი იქნება, ეს იქითა. ნახე. ცადოთ რა. ცადოთ თუ გაამართლა. იქით. ეს რა არის? სლოთერები 200. ცუდია, პანდორები კაი იქნებოდა. 4 ცალი. აკვარიუმში შუქი ინთება? not bit, არ ვიცი, ომეგა რა ვის 300. კარგი. აი ეს შეგვიძლია რომ გავაკეთოთ. და აი ეს გავაკეთოთ. ერთი შანსი კიდევ მივცეთ და არ გადავა. კარგი. არა, ეს უნდა უეჭველი გადავააპგრეიდო. ეს უნდა უეჭველი დავააპგრეიდოთ მაქსიმალურში, რაც კი შეიძლება 5%-ში. აჰა. აჰა, გასაგებია. აჰა, ერთი ცალი ეს გავუშვოთ. წავიდა. ნახოთ. არა, სანილეო. იაფია. $19-ია. მარა, აბა ნახოთ. თუ დავაგდებთ ამას. ეს დავაგდეთ. კაია. Again. 200. ეხა უკვე 33% მაქვს, ე? არ გადახვიდე, არა. Push-ი. კაი, ბალანსით. 1%. დადადადამ. ოკეი. აჰა, ესე იგი ჩვენ გვაქვს Oh my god. იცი რა მაინტერესებს? ესეთი დიდი ტრეიდაფი არ გაკეთდება? ჰა? არა ხო? ნუ ეს გავ სიტუაციაში ნებისმიერმა თქვენგანმა რომ დააგდოთ კიდემი აუცილებლად უნდა გაიტანოთ, მაგრამ მე მაქვს შესაძლებლობა იმის, რომ რაც შეიძლება მეტი გავრისკო და უფრო დიდი ეპიკოპები შევქნა. არ ვიცი, გაკეთდება თუ არა ეს ტრეიდაფი. მაქსიმალური დროპი შეიძლება იყოს $21,000. მინიმალური 1300. ეს არის $5,000-იანი ტრეიდაფი. შეიძლება რომ დააგდოს რაღაც, აი აქ არის პროცენტები რა. სერომ ნახოთ რა. ცადოთ. გავაკეთოთ. დავაი. დაითვალეთ. დაწერეთ კომენტარებში რას დააგდებს, რამდენ დოლარიას დააგდებს. 3 2 1.
ესეთი რაღაც დიდი ხანია არ გამიკეთებია. გააკეთა ბიჭო. აუმეთქი Dragon Lore დავაგდე. მადლობა, ძალიან დიდი. ესეთი გულუხვილო ხარ. 5%. აი ეს დააგდიდა, ვсё. ჩერდებით. ჩერდები. მაინც უნდა შევჩერდე. მაინც უნდა შევჩერდეთ. მაინც უნდა შევჩერდეთ. აუეპე ჰიდრა. კალაშა აღარ აქვს. ბატერფლაი მინდა. წვანი კალაშა. 36%. თუ ნაით, არა ნაითი. Lower price that. არა, აღარ გავისკავ. აღარ გავისკავ. ასე რომ რაღაც პონჩი ესეც დააფასეთ. ის მაგარი წაგება იყო და გვეყოფა. გვეყოფა ამ ვიდეოში. შემდეგ ვიდეოში შევხვდებით. მადლობა ვინც უყურეთ, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და კომენტარებში გამომხრევეთ ხოლმე. აბაჰე.